როგორ გაიცანი მამა ნიკოლოზი და რას მეტყოდი მამა ნიკოლოზი? Როდესაც მამა ნიკოლოზი გავიცანი, ჯერ კიდევ მესამე კლასში ვიყავი და იმ დღიდან ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი შეიცვალა. Როდესაც მამა ნიკოლოზთან მოვდივარ, აღუწერელი ღვთიური შეგრძნება მეუფლება და სულიერ და გონებრივად ღმერთს ვეკუთვნი. Დღეს რომ ჩემი საკუთარი სახლი მაქვს და ლუკმაპური არ მაკლია, სწორედ მამაოს დამსახურება. Დაახლოებით 12 წელია რაც ქირით ცხოვრობდი და ერთ დღესაც ჩემ დაუნებურად მამაოს თხოვე ჩემი საკუთარი ჭერი მომეცი მეთქი და მოხდა სასწაული. მამა ნიკოლოზმა ფანჯიდან გადმომხედა და დასტური მომცა. მამა ნიკოლოზის ნებითა და ერთი კეთილშობილი ადამიანის წყალობით მოკლევადაში მამამ ბინა იყიდა. ბინის შეძენამდე ცოტა ხნით ადრე მამა ნიკოლოზმა თავისი პირადობის კონკრეტულ ციფრებზე მამას სთხოვა ფოტოს გადაღება 20-07-2019-ზე. ეს ალბათ წინასწარმეტყველება იყო, რადგან ჩვენი ბინა 2019 წელს შევიძინეთ. ბინის ნომერია 20, ხოლო კორპუსი 7. Როდესაც მამაოსთან ბინაში ვიყავი ასული, ჩემთვის გულში ფიქრობდი მამაოს როგორ აწამებენ, როგორ არ ეცოდება თქო და სწორედ ამ დროს მამამ გამომხედა ისეთ ცვალებით, რომ მაგზრო ბინა, შენ მაგაზი არ ინერულო, ყველაფერი კარგად იქნებაო. ეს გამოხედვა დღესაც მახსოვს და ეს ნამდვილად სასწაული იყო. ასევე მინდა ვისურვო, რომ თითოეულმა თქვენგანმა გაიაზროთ მამა ნიკოლოზის უდიდესი ძალა და ვირწმუნოთ იგი სიცოცხლეშივე. ჩემი რჩევა იქნება, რომ ვირწმუნოთ და გადავრჩებით.